ჩვენი სტუმარი გახლავთ სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშალოვიძე. მამა გიორგი, დაგლოცეთ. მერტო დაგლოცოთ და გაგახაროს. გილოცავთ წმინდა დოდო გარეჯელის ხსენებას და დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. თქვენც ასევე და სრულიად საქართველოს ულოცავ წმინდა დოდო გარეჯელის მადლი იყოს შემწე ჩვენი ქვეყნისა. ამინ. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ მამა გიორგი ძალიან აქტუალურ თემაზე. დღეისათვის ეს არის ქრისტიანობა და ლიბერალიზმი. როდესაც ამ თემას განვიხილავთ, ალბათ აი ორ შემთხვევაზე უნდა ვისაუბროთ განსაკუთრებით. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ლიბერალიზმი კატეგორიულად ეწინააღმდეგება ქრისტიანობას და არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ პირიქით ქრისტიანობის პირმშუა ლიბერალიზმი. თავდაპირველად მინდა გკითხოთ, აი ლიბერალიზმის შესახებ კლასიკური გაგებით, რას ნიშნავს ლიბერალიზმი, რა იდეოლოგიას გულისხმობს, რა მსოფლმხედველობათა ერთიანობას და რა არის მისი დოქტრინა, თუ შეიძლება ასე ითქვას. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და გეთანხმებით მით უმეტეს თანამედროვე ყოფაში. მოდით განვიხილოთ რა იგულისხმება ზოგადად ლიბერალიზმში. ეს მიმდინარეობა ზოგადად წარმოიქმნა მე-17 საუკუნეში, ეგრეთ წოდებული ევროპული ასეთი სახელწოდება აქვს ამ პერიოდს განმანათლებლების ეპოქა, ეგრეთ წოდებული, რომელიც საფრანგეთში წარმოიშვა, ლიბერ თვითონ ლათინურად თავისუფალს ნიშნავს და თავიდანვე ჩანასახი ამ იდეოლოგიისა იყო ადამიანის უფლებების დაცვა, ასე ვთქვათ, ამ იდეოლოგიისთვის მთავარი არის ადამიანის უფლებები, ასე ვთქვათ. მაგრამ საინტერესო რა არის, თვითონ ეს მიმდინარეობა სათავეს იღებს რენესანსის ეპოქიდან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მე-15 საუკუნეში ევროპულ ქვეყნებში აღორძინდა რენესანსი, ყველას გაუგია რენესანსი და იცის დარწმუნებული ვარ ბერომა რენესანსის ეპოქის მართლაც შედევრები, თქვათ მიქელანჯელო და ასე შემდეგ ეს ადამიანები, რომელთაც შექმნეს ბრწყინვალე ხელოვნება, რომელიც თავისთავად იდეოლოგიიდან არის ნაკარნახევი და რა იყო ეს იდეოლოგია. რა თქმა უნდა, არავინ დაობს იმაზე, რომ რენესანსი იყო და არის უბრწყინვალესი ხელოვნების ნიმუში, მაგრამ ეს ხელოვნება, ეს იდეოლოგია ღმერთს არის დაშორებული. აი, სწორედ რენესანსის ეპოქამ თქვა პირველად, რომ აი ადამიანია მთავარი, მაგრამ უყურეთ როგორ თქვა ეს და არა ღმერთი. ანუ რა თქმა უნდა, ქრისტიანობაშიც ადამიანია მთავარი და ღმერთი ადამიანისთვის განკაცდა, მაგრამ ღმერთი ამ იდეოლოგიამ რენესანსმა და შემდგომ გაგრძელებულმა აი ამ ლიბერალიზმმა გამორიცხა თავისი არეალიდან, ცნობიერების არეალიდან. აი რა იგულისხმება? აი ეხლა მოგახსენებთ, კონკრეტულად კი ბატონო. აი მოგეხსენება თქვენ რომ სხვათა შორის რენესანსი რატო ქვია ამ ეპოქას, ხო? ეს სახელწოდება ცოტა მოგვიანო ხანაში ეწოდა თვითონ ამ ეპოქას, მაგრამ რენესანსი რატო ქვია? რენესანსი ნიშნავს აღდგომას, განახლებას. ამ იდეოლოგიამ რაიმე ახალი კი არ მოიგონა. მან განაახლა ანტიკური აზროვნება. რა იგულისხმებოდა ანტიკურ აზროვნებაში? სწორედ აი ის აზროვნება, რომელიც ღმერთს დაშორდა. ადამისა და ევას დაცემის შემდეგ ჩვენ ვიცით გარკვეული საზოგადოების უდიდესი ნაწილი პრინციპში ღმერთს დაშორდა. ამიტომ მოხდა წარღვნა, შემდგომ უკვე ნოეს შვილებიდან გამრავლდა კაცობრიობა, იქაც 90% ღმერთს დაშორდა და აი ამ ღმერთს დაშორებულობამ წარმოქმნა მიკერძოება, ანუ თავარია ადამიანი და უყურეთ სად ბრუნდება ფაქტიურად ეს აზროვნება ადამიანს აბრუნებს ქრისტემდე ეპოქაში, სადაც წარმართული, ეგრეთ წოდებული წარმართული საზოგადოება ეძებს ღმერთს ფილოსოფიების საშუალებით თუ ანტიკური ხელოვნების ნიმუშების ჩვენ რო ვნახოთ, იქაც ადამიანია მთავარი, მისი გამომსახველობაა მთავარი და ასე შემდეგ. და ეს სად აბრუნებს ადამიანს? აბრუნებს გახსოვთ, აი როგორ დაეცა ადამიანი, აი ყველას კარგად ახსოვს ბიბლიაში რა რითი აცთუნა ეშმაკმა ადამიანი. ძალიან მარტივად აი ამ იდეოლოგიით რას გულისხმობთ? თუ კი თქვენ ამ ხის ნაყოფ შეჭამთ, რას ეუბნება ეს აქედან იწყება ყველაფერი. თქვენ იქნებით ღმერთები, ანუ თქვენ ღმერთი არ გჭირდებათ, ადამიანსა და ევას ეუბნება და თქვათ თქვენ ღმერთი არ გჭირდებათ, თქვენ ხართ თავად ღმერთები. აი ამან გამოიწვია ადამიანის დაშორება ღმერთთან და ამან გამოიწვია ადამიანის თვითკერძოობის განვითარება. ადამიანის ეგოიზმში, ადამიანში ეგოიზმის შემოსვლა ადამიანში. და აი ეს სწორედ თქვენ მოგეხსენება მთელი წარმართები, სწორედ ბოლოს აი ღმერთის ძიებაში იყვნენ, მართ არ იცოდნენ რა იყო ჭეშმარიტი. მერე განკაცდა ქრისტე და შემდგომ უკვე აი ამ მე-15 საუკუნეში ისევ შორდება ადამიანი ღმერთს რენესანსით და შემდგომ გაგრძელებული ამ ლიბერალიზმით და მას
მათთვისაც თავარი ამოსავალი წერტილი არის ანუ მოკლედ რო ვთქვათ ამ იდეოლოგიას უნდა დედამიწაზე შექმნა 64 ღმერთის გარეშე რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგად პასუხობს ამას ბაბილონის გოდოლის ისტორია გახსოვთ თქვენ ხო ანუ იქ თქვენ გახსოვთ რატო არის სათნოა რატო არის სათნოა ღმერთმა ბაბილონის კოშკის აგება იმიტომ კი არა რომ კოშკი არ მოწონდა თქვენ წარმოიდგინეთ რა გრანდიოზული ნაგებობა იქნებოდა ეს ხო მაგრამ იმიტომ რომ ამ ადამიანებმა მოიწადინეს რომ ესე იგი ეს ამას ჩვენ ავაგებ ჩვენ ვარ თავარი ღმერთი ჩვენ არ გვჭირდება და რა თქმა უნდა ღმერთმა ეს არის სათნოა სწორედ ამ იდეოლოგიის გაგრძელება ლიბერალური თქვათ იდეოლოგია რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ თავარს ამბობს რომ არის ანუ ფაქტურად ადამიანს აღმერთებს მაგრამ თავისთავად ცხადია ვერასდროს ვერ შექმნილა და ვერ შეიქმნება და დედამიწაზე მშვიდობა ღმერთის გარეშე. დიახ, მამა გიორგი, ისტორიკოსებისგან ხშირად მომისმენია ხოლმე რომ ევროპულ რენესანსს წინ უსწრებდა ქართული რენესანსი და ვიცით რომ ამ პერიოდში სწორედ მე-15 საუკუნემდე მე-11-მე-12 საუკუნეში რა ხდებოდა საქართველოში კულტურული აღორძინების მხრივ ვეფხისტყაოსანი მე-12 საუკუნეში დაიწერა და ასე შემდეგ. და საქართველოში პირიქით, ანუ ქრისტიანობა იყო საფუძველი აი ამ კულტურის, რომელიც იქმნებოდა და პირიქით ეკლესიის წიაღში იქმნებოდა შეიძლება ვთქვათ ქართული ხელოვნება და კულტურა. ბატონო ძალიან კარგი აქცენტი დასვით, იმიტომ რომ უყურეთ საქართველოში მომხდარი იქამდე მე-13 საუკუნის მე-12 დავით აღმაშენებლის და ბაგრატიდან იწყება და შემდგომ მოძდებს დავით აღმაშენებლის და თამარის ეპოქა განსაკუთრებით მწვერვალია განვითარების ამ კუთხით ეს ამას არ ქონდა უყურეთ რა არის სხვაობა რა საოცარი სხვაობა აი ეს რენესანსი და თქვათ მისგან შობილი ასე თქვათ აი ეს ლიბერალიზმი ძველ ანტიკურ წარმართულ ხანაში გვაგრძელს როგორც უკვე თქვით მაგრამ ქრისტიან საქართველოში მომხდარი აღორძინება და არა რენესანსი ანუ ეს აღორძინება არის რა ეს არის რაღაცა ძველის გადმომღერება და გაკეთილშობილებას ეს იყო განვითარების ლოგიკური საფეხური რომ ჩვენში ქრისტიანულმა იდეოლოგიამ წარმოქმნა ქართული აზროვნება წარმოქმნა ქართული კულტურა წარმოქმნა ქართული ხელოვნება და აი ეს ბრწყინვალე ნიმუშები თუნდაც რასაც ჩვენ აი ბეთანია ქვათახევი და ასე შემდეგ არქიტექტურა თუ იდეოლოგია თუ თუნდაც წიგნობრული კუთხით ხო მონასტრები იყო თავარი საგანმანათლებლო ადამიანებისა ეს ყველაფერი წარმოიქმნა ქრისტიანულ ღირებულებებზე და რაც ყველაზე მთავარია მაშინდელი საქართველოს პოლიტიკური ძლიერება ძალიან იყო დაფუძნებული სულიერ განვითარებაზე საქართველოს მიაღწია სულიერ განვითარებას აყვავდა სამონასტრო ცხოვრება საქართველოს თქვენ იცით აი იგივე დავით აღმაშენებელი უაღრესად მორწმუნე მეფე იყო ხო მისი გალობანისიდან ულისანიდან ეს ყველაზე კარგად ჩანს თამარი ჩვენ ვიცით რომ პირადად მიუძღოდა ჯვრით ლაშქარს და სანამ არაცნობებდნენ მისი ლაშქრის გამარჯვებას ის ესე იგი დღედაღამე სასწორებდა ლოცვაში და არც ერთი ომი დავითიდან მოყოლებული თამარის ეპოქის ჩახლ და არ წაუგია სამეფოს პირველი ომი წააგო ლაშა გიორგიმ მონღოლებთან და აი ესეც იქ პირდაპირ ამბობს ისტორიკოსი თამარ მეფისა რომ იმიტომ რომ მეფე დაშორდა საღვთო წიაღს და ზოგადად ის ხა ეს სრული თემაა არასწორად ცხოვრობდა და ანუ მისმა არასწორად ცხოვრებამ და აქედან გამომდინარე ხალხიც გარკვეულწილად მიიდრიკა ქრისტესგან გამოიწვია საღვთო ანუ ეს ხა რატო რომ ჩვენი ასე ვთქვათ მატერიალური თუ ხელოვნების კუთხით თუ ლიტერატურის კუთხით განვითარება თლიანად იყო დაფუძნებული ქრისტიანულ ღირებულებებზე განსხვავებით ამ რენესანსული და შემდგომ მისგან შობილი ლიბერალური იდეოლოგიისგან რომელიც ცდილობს განვითარდეს ღმერთის გარეშე და სულიერების გარეშე წმინდად მატერიალურად. დიახ, ახლა რომ გადავიდეთ მამა გიორგი, უშუალოდ ლიბერალიზმისა და ქრისტიანობის ურთიერთმიმართებაზე და მე დასაწყისში ვთქვი რომ არიან ადამიანები რომლებიც სასტიკად მორწმუნე ადამიანებზე მაქვს ახლა მე საუბარი, რომლებიც ეწინააღმდეგებიან, აი ვთქვათ ლიბერალიზმს და არიან მორწმუნეები, რომლებიც ამბობენ რომ პირიქით ლიბერალიზმი არის ქრისტიანობის პირმშო და ქრისტიანობის წიაღში წარმოიშვა და განვითარდა ლიბერალიზმი და ისიც ვთქვით რომ ლიბერალიზმი ზოგადად გულისხმობს იდეოლოგიას, რომელიც პიროვნების თავისუფლებას უმაღლეს საფეხურზე აყენებს და ინდივიდის უფლებებს, მაგრამ მეორე მომენტია კიდევ ის ორმაგი სტანდარტი რომ ლიბერალები ვთქვათ აი განსხვავებულ აზრს ძნელად ეგუებიან. უკვე თუ თანამედროვე საქართველოსზე და თანამედროვე რეალობაზე ვისაუბრებთ, ეს კიდევ ცალკე თემაა ლიბერალური დიქტატურის ვთქვათ სხვადასხვა ნაირსახეობა. აი უშუალოდ ქრისტიანობისა და ლიბერალიზმის ურთიერთმიმართებაზე რას გვეტყვით? კი ბატონო, აი ლიბერალიზმი ზოგადად შემდგომ მან უამრავი სახე მიიღო და ფაქტობრივად ყველა ქვეყანაში გარკვეულად თავისებურებები წარმოჩინდა. აი ისევე როგორც ჩვენს ქვეყანაში. ამას სხვათა შორის ეკონომიკური ასპექტებიც აქვს ჩვენ ახლა ეკონომიკას არ
არ შევეხებით თავის ხადია. აი მაგალითად აი რამდენიმე თქვა ღირეთ წოდებულ ღირებულებაში თქვენ მზანეთ რომ ქრისტიანობასთან აქვს თუ არა კავშირი. მე ვიტყობდი რომ ლიბერალურმა იდეოლოგიამ ქრისტიანობა გამოიყენა და საკუთარ გარკვეული ნაწილი ქრისტიანობის რაც მას აწყობდა ასე ვთქვათ და ოღონდ საკუთარი აი ტყავით შენიღბა როგორც აი მაცხვარი გამოჩნდებიან თქვენ შორის მგლები ცხრის ქურქით აი წმინდად არის მორგებული აი ეს მაცხვარისეული სიტყვები შემდგომ პავლეს იმეორებს ამ ეპისტოლეებში აი რას გულისხმობ გახსოვს აი მაგალითად აი პრაქტიკულად რო განმიხილოთ ერთ-ერთი ნუ ლიბერალური იდეოლოგიის თავარი წარმოჩინება არის რა რომ უფლებების დაცვა თანასწორობა თავისუფლება ამაზეა აგებული ასე ვთქვათ ეს იდეოლოგია და თითქოს ახლა ადამიანი რო ისმენს ამას ახლა რა არის ამაში ცუდი ხო ახლა რა არის მიუღებელი ხო რა თქმა უნდა არც არაფერი მაგრამ აი როგორ წარმოაჩენს ამას ეს იდეოლოგია ესაა ყველაზე თავარი პირველი და უმთავრესი რაც უკვე ვთქვით და გამომეორდები ამ ყველაფერს ლიბერალური იდეოლოგია ცდილობს წარმოაჩინოს ღმერთის გარეშე რომ ეს ყველაფერი პირიქით ამ ყველაფერს თითქოს ქრისტიანობა ეწინააღმდეგება თითქოს ამ ყველაფერს ქრისტიანობა რაღაცნაირად ტაბულას და ყადაღას ადევს და ასე უნდა წარმოაჩინოს რეალურად ჩემო კარგებო თავისუფლების იდეა და აი ეს ადამიანის უფლებები და თანასწორობა თუნდაც ადამიანთა შორის სწორედაც ქრისტიანობა მიქადაგა. მაშინ როცა მსოფლიო საზოგადოება მონათხრობელობის ჭაობში იყო ამ სიტყვის პირდაპირ და არაპირდაპირ გაგებითაც რომის იმპერიის სახით თუნდაც ხო მთელი დღევანდელი ევროპა მაშინ რომის იმპერია იყო პრაქტიკულად და რომის იმპერია მონათხრობელობის ჭაობში იყო და თქვენ იცით რომ მონა ადამიანად არ ციტულებოდა ცხოველ შეიძლება ზოგიერთი ისტორიკოსი წერს რომ ზოგიერთი ცხოველი უფრო ბედნიერი იყო ვიდრე მონაო და აი წარმოიდგინეთ ქრისტიანობა პირველად თქვა რომ ადამიანები ერთმანეთს თანასწორნი არიან რომ არ არსებობს აი პავლე მოციქულის სიტყვას მოვიხმობთ გალატელთა მიმართ ეპისტოლეში რაც აი ცხადლივ გამოხატავს აი ამ კუთხით ქრისტიანულ სოფხედვას არა სურიაება არცა წარმართება არცა მონება არცა აზნაურება არა არც რჩევა მამაკაცისა არცა დედაკაცისა რამე თუ თქვენ ყოველნი ერთ ხართ ქრისტე იესოს მიერ აი წარმოიდგინეთ სასახათ ათანასწორებს არ არის ებრაელობა წარმართობა მამაკაცობა და თქვენ ყველანი ერთ ხართ ანუ ეს პირველად სწორედ ქრისტიანობამ თქვა კიდევ ერთხელ აი ამ მსოფლიო მონათხრობელობის ჭაობში მაგრამ უყურეთ რა არის რადიკალური სხვაობა თქვა ლიბერალ ქრისტიანობა ამბობს რომ ყველა თანასწორია მაგრამ თანასწორობა არ გამორიცხავს იერარქიას და პირიქით იერარქია სადაც არ არის იერარქია იქ უწესრიგობაა და ქაოსია თქვენ მოგეხსენებათ იერარქია არის ზეცაშიც და სწორედ აი დიონისე არიოპაგელს აქვს ამასთან დაკავშირებული სწავლება ზეციური იერარქიის შესახებ და აი ეს თუნდა ზეციური იერარქიის დარად არის მოწყობილი მიწიერი იერარქია ეს ჩვეულებრივი არის მაგრამ აი იერარქიულობა როგორ აქვს წარმოჩენილი თითქოს იერარქიულად მაღლა ვინც არის ის ბატონი არა იერარქიულად მაღლა მდგომობა ნიშნავს რომ შენ რომ თქვა ვიღაცაზე მაღლად გეხარ თქვა თანამდებობრივად რა თქმა უნდა მასზე ეს თვითონ მაცხოვრება გვაჩვენა წარმოიდგინე ხო როცა ფეხები დაბანა თქვა მოწაფეებს ხო და რა შეუნება აი რა შეუნება თქვენო მე მოძღვარს მიწოდებთ და მართალნიც ხართ მე თქვენი მოძღვარი ვარ და თუ კი მე თქვენმა მოძღვარმა თქვენ ფეხები დაგბანეთ ესრევე ვუყობდით ერთმანეთს და ვისაც თქვენ შორის უნდა პირველობა იყოს თქვენ და მსახური აი ეს არის ქრისტიანობის უმთავრესი რომ ერთის მხრივ ქრისტიანობისთვის თავარია რომ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ და სალსახად რომ ყოველი ადამიანი თანასწორია გახსოვთ აი შუშანიკის სამიმდე რო გავიხსენოთ შუშანიკი რო ეუბნება ვარსკვლავს რომ დადგება დრო თანამედროვე ქართულად რო ვთქვათ როცა მე და შენ წარვდგებით ღვთის წინაშე სადაც არ არის მიკერძოება სადაც მე და შენ თანაბარ სიტყვას ვიტყვით მიუკერძოებელი მსაჯულის წინაშე აი ეს არის სწორედ ქრისტიანობა და თავისთავად ხადია ამას ევრძენ ეხა ერთ იმას მინდა კიდე შევეხო თემა საკმაოდ დიდია მაგრამ თანამედროვე ასე ვთქვათ ყოფაში აქტუალურია ეს თემა აღზრდის პრობლემა აი როგორი ადამიანი უნდათ რომ აღზარდოს აი თქვენ იცით რომ ადამიანი ჩამოყალიბება ზოგადად ბავშვობიდან იწყება და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი იდეოლოგიისთვის და მათ შორის ლიბერალიზმისთვის რომ ადამიანი თავიდანვე ჩამოაყალიბოს ისეთებად როგორც მას მიაჩნია სწორად და მე აქვე აღერვამ საშინელი ამბები იყო და არის ჯერ კიდევ ატეხილი ნოწმინდის პანსიონატ მიმართებაში ახლა ფერის მოშთასახსაც მიადგნენ იცით აი ეს პრობლემები რაც ცოტა სიღრმეში არის ჩემი პირადი აზრია საძიებელი რას გულისხმობ ამ შემთხვევაში ბრძოლა მიმდინარეობს რა თქმა უნდა ეკლესიის დისკრეტაციისთვის მაგრამ კონკრეტ დისკრეტიცია ეს ფართო ცდება კონკრეტულად რას გულისხმობს ეს რომ ამ შემთხვევაში დარტყმა მიდის ქრისტიანულ აღზრდასთან მიმართებაში. ანუ და რატო? თუ კი ქრისტიანულად არ აღიზრდებიან ბავშვები
შესაბამისად ისინი არ ჩამოყალიბდებიან ქრისტიანებად, ქრისტიანულ მოაზროვნეობა ნიშნავს. სწორედ შენ როგორც აზროვნებ, ისეთი ადამიანი ხარ, ისე იქცევი და ისეთი ადამიანი ხო? მათ ეს არ უნდათ, იმიტომ რომ ქრისტიანობა მათ ძალიან კარგად იციან, რომ ეწინააღმდეგება აი ამ ლიბერალიზმს და ქრისტიანობა არის იდეოლოგია, რომელიც ჯანსაღია და უეჭველად ესე იგი უპირატესობაში აყენებს ქრისტიანს და რას ყველაზე თავარია ქრისტიანი ადამიანი არის სწორედაც რომ ჭეშმარიტად თავისუფალი თავისუფლება აი იცით ეს დღეს ამბობ თავისუფლება რაც გინდა ისაკეთე ესე ხო არ არის აი წარმოვიდგინეთ თუ კი აი ერთ მაგალითს ვიტყვი თუ კი აი ადამიანს ყველაფერს უფლება აქვს რატომ ზჯით აი მე მithkoms კიდეს თქვენს ეთერში რომ აი რატომ ზჯით თქვა სახელმწიფო მკვლელს მან ხო თავისუფლება გამოხატა, უნდოდა და მოკლავ თქვა, ხო? საკუთარი ნება ზარცველს თქვა, ხო? უნდოდა და გაძარცვა თქვა, ხო? ანუ ხო არსებობს თუ კი შენი გამოხატვის თავისუფლება მე შეურაც მყოფს და ჩემს უფლებებს ფეხბურთს თელავს, მაშინ ეს სად არის სამართლიანი? ეს ხო სამართლიანი, შედეგი ხო სამართლიანობა უნდა იყოს და ეს არის, თქვა ლიბერალიზმი ამას ამბობს, რომ ეს სამართლიანობა ეს არის და მაშინ სად არის სამართლიანობა? თუ კი შენ მე ფეხბურთს თელავ, შენი გამოხატვით. აი აღზრდას რო დაუბრუნდეთ და აი ქრისტიანობაში აი გიორგი პავლე მოციქულის სტყობი რომ მოვიხოთ ის ამბობს განზარდენითო ეს ბავშვებზე ამბობს ისინი სწავლითა და მოძღვრებითა უფლისათ ანუ უყურეთ სწავლით ანუ განსწავლეთ განათლება მიეცით და უფლის მოძღვრება შეამეცნებინეთ ეს არის ქვაკუთხედი განათლების ფორმულა თუ შეიძლება ესე ჩამოვაყალიბოთ რწმენას პლუს სოდნაუდის განათლებას და თქვენ მოგეხსენებთ და ჩვენ ვახსენეთ ზემოთ რომ განათლების სფერო მთლიანად მონასტრების ხელში იყო მე-19 საერო განათლება ეს ტერმინი არც არსებობდა მე-19 საუკუნეში სანამ უნივერსიტეტები არ შეიქმნენ ხო მთლიანად მონასტრების ხელში იყო და ეს ხო არ ხდებოდა შემთხვევითად არა გიორგი მთაწმინდელმა რამდენი ბავშვი აღზარდა გიორგი მთაწმინდელმა ექვთიმემ და რა ვიცი რომელი ერთ დავავსახელოთ აი ძალიან რომ გავშალო და რომ დააკონკრეტეთ აი განსაკუთრებით დღევანდელ პრობლემებთან მიმართებაში ხო აი ხშირად ამბობენ რაღაცა ესე იგი თქვენია კიდე ამ ძალადობა თქვა ბავშვებზე და ესე იგი აი ხა ძალადობა რა არის? ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ მე მაგალითად აი ხა ჩემს მაგალითზე ვიტყვი რომ სხვა რაღაცა თავის თავზე არ მიიღოს მე მაგალითად აი ბავშვობაში მამა ჩემი დამაჯენდა ხოლმე და აი 3 საათი მქონდა განკუთვნილი თქვა აი ზაფხულს არ დადებოდა იწყებოდა და როცა ხო მეცადინეობა ხო თქვა სკოლა ის ხო თავის თავზე 3 საათი ზაფხულში მქონდა თქვა 1 საათი უნდა მეკითხა საფუძმეტყველო წიგნები 1 საათი დაეკითხა ხატრული ლიტერატურა და თქვა 1 საათი კიდე რაღაცა მორჩილა დასრულებდი არა მორჩი უნდა თამაში ითხა თავის თავზე ხადია მაგრამ მე ხარ რა ვხდა ესე ძალადობდა ჩემზე ბაბაში მე დღეს მადლობელი ვარ მისი მადლობელი ვარ მისი იცით არც ერთ ბავშვს ეხა არც ყველა ბავშვი 98% თამაში ურჩევნია სწავლას ხო და ეხა მშობელი რომ მას ეთქვის რომ ისწავლე და დაავალდებულებს ეხა ეს მე მგონი ძალადობა დარეთქვის ეხა ამასი და კითხულობდით უბრალოდ შევეხეთ ცნობილ სულხან-საბა ორბელიანის სიბრძეს ისრუისაში აი დარწმუნებული ვარ სულხან-საბა ორბელიანი 21 საუკუნეში დაბადებული იყო მოძალადად შერაცხავდნენ მას ისეთი აღზრდის მეთოდები აქვს თავის აი გენიალურ დაშრომში ხო ყველამ კარგას მოიხსენება როგორ ზრდის თქვა როგორ იზრდება თან ვიზია საუბარი ჩაულებრივ ადამიანს კერე მეფის შვილზე ხო მეფის შვილს როგორც მეფე რო უბრალოდ გამზრდელი მისი რომელსაც მეფე უნიშნავს და ყოველ გაჭირვებაში სპეციალურად აგდებს გაჭირვებაში რომ თავის თავზე განიცადოს მანეს გაჭირვება და შემდგომ როცა მეფე გახდება მასთან რო მსგავსი გაჭირვები ვინმოვა მას უკეთ რო გაუგოს აი წარმოვიდგინე დავით გურამიშვილის მიდგომა წავავდის მიმართ ბატონო იგივე აი თქვენ ისეთ თავად აზნაურობა ბავშვებს აბარებდნენ გლეხებს აი გიგზი ყველა აკაკიწერეთს ჩემი თავგადასავალი ხო ძალიან კარგად არის წარმოჩენილი ხო რატო ეხა უხაროდათ მათ ეხა ბავშვი იმიტომ რომ მათ იცოდნენ რომ იქ ისწავლება თქვა ბავშვი თუ არ შეეხო მიწას თუ არ იშრომა თუ არ ვინმე არ დაავალდებულა ანუ მორჩილება იცით აი ამას ურევენ მორჩილება და მონობა აბსოლუტურად სხვადასხვა ცნებებია და ეს ქრისტიანობაში როცა მორჩილებაზეა საუბარი მაშინ ამბობენ რომ აი ეს მორჩილება კი არის მორჩილება და აი ყველაფერს რო თავი დავანებოთ მაცხო სახარებაში წერია რომ თავად მაცხოვარი ემორჩილებოდა საკუთარ ხორციელ მშობლებს წარმოვიდგინე განკაცებული ღმერთი რომელმაც მარიამი და იოსებით შექმნა იმის გამოსახატა თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ყრმობის ასაკში მორჩილების გამოჩენა თავად ემორჩილებოდა და ახლა მიდის ტენდენცია იქით რომ აი მშობლებმა ესე იგი პირიქით შვილებმა მშობლები დაასმინონ კი ბატონო დაუჯანყდნენ შვილები მშობლებს ელისაბედ რას ვიღებთ მე შედეგი ხო ანუ ხეხო ნაყოფით იცნობა ხო
აი ყველა თქვათ აი ამ კუთხით აღზრდა და რა ნაყოფს ვიღებთ. რა ნაყოფსაც ვიღებთ, ყველა კარგად ხედავთ აი რა ხდება არასრულ წლებში და თქვათ ხა ეს სხვა თემა. და მამა გიორგი აი არსებობს ლიბერალური მიმდინარეობა მართლმადიდებლობაში, ზოგადად რელიგიაშიც. ვიცით ახლა ყველამ რომ არსებობენ სასულიერო პირები, რომლებიც გამოირჩევიან ლიბერალური შეხედულებებით, რაც გულისხმობს იმას, რომ აი ხდება ქრისტიანობის ინტერპრეტირება თანამედროვე შეხედულებების მიხედვით. მე მინდა გითხოთ, აი, უნდა ებრძოლოს თუ არა ქრისტიანი ამ იდეოლოგიას და თუ უნდა ებრძოლოს, მაშინ როგორ უნდა ებრძოლოს? ვსაუბრობ არა მხოლოდ სასულიერო პირზე, არამედ რიგით მორწმუნეზე. იცით ქრისტიანობა თავის თავში აი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებებიდან დავიმოწ გრიგოლ ხანძთელზე ნათქვამს ხო ჯირკვალს განაგდებდა კეთილს შეითვისებდა ხო ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი არა მარტო ახლა ლიბერალიზმი არა მარტო საუბარი 1000 მოძღვრება არსებობს სოფლიო ისტორიაში რაღაცა კარგი ავიღოთ თუ კი კარგია და ჯდება ქრისტიანულ თქვა ღირებულებების ჩარჩოებში და რა თქმა უნდა ჯირკვალი განვაგდოთ ამასაც აქვს აი ამ კუთხით არის ეს კარგი ახლა ჩვენ შევადარეთ მაგრამ აი თავარი რა არის როგორ უნდა ვებრძოლოთ ჩვენ ამ ყველაფერს აი იცით მე აქ ერთ-ერთი წინადადებით მინდა გამოვხატო ძალადობით არ აღმოიფხრება არასდროს ეს არის აქსიომა და ქრისტიანობაში რა თქმა უნდა და ამისი მაგალითი თავად განკაცებულმა ღმერთმა მოგცა ხო როცა მის წინაშე ძალადობდნენ ჯვარსაცოს მოკლეს და ლოცულობდა ის ჯვრიდან ხო მაგრამ ეს არნიშნავს იმას რომ არ ვამხილოთ ჩვენ ეს ადამიანები მაგრამ უყურებთ ხილება აი მაცხოვარი ყველა თითქმის ყველაფრის პასუხია სახარებაში მაცხოვარი ერთის მხრივ ფარისევლებს იქედნე თანაშობებს უწოდებს და ამ ხელს მათ იქედნე მოგეხსენებათ გველის სახებს ფოტოშოპში იონა გრუპი გამარტავს ესეთი გველია რომელიც აი როიბადება დედის საშუალს ჭამს ან დედას კლავს საკუთარ ანუ ამას ადარებს ასე მკაცრად ამხელს მაგრამ მეორე მხრივ როცა იერუსალიმში შედის ტირის ამ ხალხზე ის და ამბობს რომ აი რამდენჯერ ვცადე შენი შვილები იერუსალიმის მიმართ ჩემს თქმებს შემეკ არინებს მათ ეს და ოხრად რჩება თქვაქვაზე არ დარჩება შეგა აი ტირის სრემლ პირდაპირ სალსახაწერი ესახარებაში ხო ეს არის სწორედ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ეს ადამიანები უნდა ვამხილოთ მაგრამ უყურეთ როგორ არის ქრისტიანობაში არ არსებობს ბოროტი ადამიანი არსებობს ბოროტება ადამიანში ჩვენ ამ ბოროტებას უნდა ვებრძოლოთ და ეს ადამიანები უნდა გვეცოდებოდეს აი ძალიან ძნელია ეს მესმის აი ბევრჯერ გვისაუბრია ჩემს სულიერ შვილებთან ასპართ შორის რომ ძალიან სტუდენტებთან და ასე შემდეგ ძალიან ძნელია ეს რომ აი ადამიანები ასე რაღაცას აკეთებს მაგრამ არ უნდა თუ შენ ის ადამიანი შეგზიზლება მაშინ შენ ციმნაირი ხარ ხო მაი მაცხოვარი ამას თუ კი თქვენო მარტო თქვენი მოკეთეები გეყარებოდო ყაჩაღრის და ფარისეველიც ასე იქცევიანო მათაც უყართავიათ მოკეთეები ეს არის ყველაზე მთავარი და კიდევ ერთი აი რითი უნდა საკუთარი ცხოვრებით აი მე ერთ მაგალითს მოვიყვან ვიცი ახლა ბევრი დრო არ აქვს გიორგი მთაწმიდელის ცხოვრებაში მოკლედ მე-10 საუკუნის ბოლოს ათონის მთავრობელის ყველამ კარგად მოიხსენება რომ ბრწყინვალე წარმომაჩენელია ჩვენი განათლებისა კულტურისა და პირველ რიგში მაცხოვნებელი სარწმუნოებისა მე-10 საუკუნეში აი ექვთიმეს გარდაცვალების იქ ძალიან მძიმე პერიოდი შეიქმნა ბერძნები მომძლავრდნენ და საშინელებები დააბრალეს ქართველებს ანტიოქის პატრიარქთან დაასმინეს და თქვენ იცით ეს ისტორია რომ ესე იგი საერთოდ არ არიან ღირსი არაფრისო და მე წმინდა წერილი წიგნებიც არასწორად აქვთ ნათარგმნიო და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ ესე გიორგი მთაწმიდელი წერილ ფიზიკურად შეხებაზეც კი მივიდა საქმე როგორ უპასუხა ამას ათონის ივერთან აი ამ საშინელ აი მოზღვაებულ ტალღას რომლის მიზანიც იყო ერთადერთი თუ იქიდან ქართველები განედევნათ საბოლოოდ როგორ უპასუხა საკუთარი მოღვაწეობით მათ თავიდან რაც თქვა ბერძნულიდან არ იყო ნათარგმნი თარგმნეს რაც დათარგმნი იყო ბერძნულს დაუახლოვეს მე თქვენ იცით აი გიორგი მთაწმიდელმა ანტიოქის პატრიარქის წინაშე მოითხოვა ანდრიას მიმოსვლანი და დასაბუთებულად დაუმტკიცა რომ საქართველო 60 ქულო ქვეყანა ანუ 60 ქულს აქვს აქ დაკადაგები მათ შორის ანდრია პირველწოდებულს და შესაბამისად ის ავტოკეფალიას იმსახურებს და ასე შემდეგ ანუ პირველი რაც თქვა ამ იდეოლოგიის წინააღმდეგ ჩვენ ესე იგი ჩვენ რაც უნდა აღზრას ეს არის ის რომ ჩვენმა ეკლესიამ ჩვენმა ხალხმა უნდა დაუპიროს მას წესრიგი განათლება და აი სიყვარული და სიყვარულითი მხილება მათი და ასეა ზოგადად უნდა ითქვას ის რომ ეკლესია ყოველთვის ბრძოლის ნიადაგი იყო დაარსების დღიდან აი ხა სულთმოფენობას ვიდღეს ასწავლეთ ხო ცოტა ხანში და სულთმოფენობა ეს არის დღე როცა ქრისტიანული ახალი აღთქმის ეკლესია დაფუძნდა დღიდან მისი დაარსებისა იგი მუდმივად ბრძოლის ნიადაგშია მაგრამ ვაგერ უკვე 21 საუკუნეა ეს ეკლესია არსებობს და იარსებებს მუდამ იმიტომ რომ ეკლესიის თავი არის არა ადამიანი
არამედ ღმერთი და ის ებრძვის ეკლესიას, ებრძვის ღმერთს და ჯერ არ დაბადებულ ადამიანი, რომელსაც რა თქმა უნდა, ჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერებიან ეკლესიას. დიდი მადლობა მამა გიორგი, ასეთი საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე.